ერთობეული გაუძლებდა ამ ტკივილებს დაღვრილს მელნად. მე რომ განცდით ლექსებს ვწერდი, რვეულს ექცა თურმე ცრემლად. რა ვქნა, არავინ აღარ დამრჩა, ვის ვუამბო ჩემი დარდი, ტკივილებით შემოსილო, მუზაო, ძლიერ შემიყვარდი. მხოლოდ ფურცლებს ვუამბობდი ჩემს წარსულზე ტანჯვით გავლილს. მე მათ გარდა არ ვენდობი, არ ვუამბობ ჩემზე არვის. ზოგჯერ დილას გამთენიას, ხოლო ზოგჯერ ღამით გვიან. რა წამსო ფიქრობ სიყვარულზე გაგიჟდაო, ალბათ თვლიან. მერე უცებ მუზა მოვა, მაწერინებს ისევ ფარსზე სიყვარულში განწირულს და მიტოვებულს მივე მსგავსზე. ზოგჯერ ვიწყებ გზების კვალვას სიყვარულის მისამართით, ნუთუ ყველა გრძნობა მიწად, ხალხის მსგავსად მისამართით. არა უშავს ჩემო მუზაო, ტკივილი ხომ მრავალია. ეს გზა გვერგო წილად ჩვენ და ესეც ჩვენი სავალია..